იდგენთ ყოველკვირეულ საავტორო გადაცემას Cybertalks. მოგესალმებით, Cybertalk-ი ისევ ეთერში, ესე თქვენთან ერთად არის. ჩვენ დღევანდელი თემა არის ისედაც შეეხება პროფესიებს, რომელიც ჩვენ ფაქტობრივად წინა გადაცემაზე ქონდა წარმოდგენილი. სულად ახალი პროფესია წარმოადგენდა ჩვენმა სტუმარმა, ეს იყო ხელოვნური ინტელექტის ინჟინერია. დღეს საუბარი გვექნება ისეთ პროფესიაზე, რომელიც საქართველოში მე ვიტყოდი, რომ არც ისე გავრცელებული არის, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ვიტყოდი, რომ ეს სტუმართან ერთად შევაფასებთ ამაზე, ვიტყვი, რომ საკმაოდ მაღალანაზღაურებადი არის. ეს არის კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია, კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია, ასევე ინფორმაციული უსაფრთხოება როგორც პროფესია. ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის საქართველოს ინფორმაციული უსაფრთხოების ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი გურგენიძე. მოგესალმებით გიორგი. მადლობა მოძებნებისათვის, რომ ნახეთ და გამოყავით და მოგზანდით. როგორც დავამოწმეთ თავში, ჩვენ დღევანდელი თემა არის კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია. რამდენად მნიშვნელოვანია დავწოთ იქიდან ეს პროფესია თვითონ ქვეყნისათვის და თვითონ უშუალოდ ასე ვთქვათ, ვინც აირჩევს ამ პროფესიას, რამდენად ასე ვთქვათ, ყველა უყურებს, რამდენად შემოსავლიანი პროფესია, რამდენად ვთქვათ, უზრუნველყოფილი იქნება ის მომავალში და ასევე რაც ყველაზე მთავარი არის უკვე და რაც ასე ვთქვათ, ჩვენმა გამოცდილებამ წაჩვენა, ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, რამდენად შეიძლება ეს პროფესია გახდეს მისი ვთქვათ ცხოვრების ნაწილი, ასე ვთქვათ, არა ჰობი, არამედ ცხოვრების ნაწილი. კი ბატონო, ვისაუბროთ პროფესიულ ჭრილში, ვთქვათ, რა არის კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია, რის იკეთება უწევს ვთქვათ ამ მიმართულების სპეციალისტ ყოველდღიური საქმიანობის პროცესში, ჩვენ ქვეყანაში შევეხოთ, ასევე ქვეყანაში რა საშუალებებია დასაქმების საერთაშორისო ასპარეზზე რისი გაკეთება შეიძლება, თუმცა ჩემი აზრით ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი უნდა ვახსენოთ და დავიწყოთ ამით, რომ უკვე რამდენიმე წელია საერთაშორისო სტატისტიკა აჩვენებს, რომ კიბერუსაფრთხოების ბაზარზე, ესე იგი ვაკანსიების რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე სპეციალისტების შესაბამისად და რჩება თავისუფალი ადგილები და ჭირს კარგი ძლიერი პროფესიონალების, ანუ კადრების მოძებნა. ეს არ ეხება მხოლოდ საქართველოს, ეს ხშირად არის, ვთქვათ, ISC კვადრატი, ISAK, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაცია ამ კვლევებს ატარებენ და დებენ, რომ ყოველთვის ბოლო 2016 წლიდან მოყოლებული მე ამ სტატისტიკას ვუყურებ და ყოველთვის არის ამ პროფესიონალების ნაკლებობა. შესაბამისად ეს რას ნიშნავს, რომ თუ თქვენ, ვთქვათ, რაღაც ახალგაზრდა ხა აირჩევს და ამ მიმართულებას მიყვება, იქნება ეს სტუდენტი თუ უკვე რაღაცა კურსდამთავრებული, რაღაცა ხა შედგა ფეხი ამ პროფესიაში, ან თუნდაც უკვე რამდენიმე წლიანი გამოცდილება აქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ სამუშაო ადგილები არა მარტო არის ამ მიმართულებით პირიქით მზარდია, უფრო მეტი ადგილი იქნება და მეტი საშუალება მიეცემა ამ სპეციალისტს, რომ თქვათ, იპოვოს, დასაქმდეს, იპოვოს ის ადგილი და ის, თქვათ, მუშაობის ის სფერო, სადაც თქვათ გააგრძელებს ამ თავის პროფესიულ საქმიანობას. ეს ძალიან კარგია და იგივე ტენდენცია ზოგადად საქართველოშიც, ჩვენ რო ავიღოთ ბოლო რამდენიმე წლის, ვთქვათ, პერსპექტივა, ნუ რეალურად როდის გახდა მნიშვნელოვანი და კიბერუსაფრთხოების სფერო და როდის დაიწყეს ამაზე აქტიურად საუბარი აგვისტოს ომის შემდეგ, ხო? გასაგებია, რომ მანამდეც იყვნენ რაღაც IT მიმართულების პროფესიონალები, შესაბამისი მიმართულება, მაგრამ ზოგადად უსაფრთხოება და კიბერუსაფრთხოება ამ აგვისტოს ომის კომპონენტობა წინ წამოწია, მოგეხსენებათ. და აი ამის შემდეგ უკვე ვთქვათ შეიქმნა კანონმდებლობა ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ, ეროვნულმა ბანკმა მოთხოვა კომერციულ ბანკებს, ვთქვათ, გარკვეული სპეციფიური კიბერუსაფრთხოების კუთხით რაღაცა მოთხოვნები ჩადო, მოთხოვა ამების შესრულება, შემდეგ უკვე კიბერუსაფრთხოების ჩარჩო დამტკის და ახლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ პარლამენტში ისევ ახალი კანონი ესეც გაძლიერდება, ანუ მეტი და მეტი მოთხოვნაც შემოდის სახელმწიფოს მხრიდანაც, მეტი მარეგულირებელი, ქართული კომპანიებიც იქიდან გამომდინარე, ვთქვათ, ქვეყანა მიდის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, ევროსაბჭოსთან ასოცირების შეთანხმება, იქ ნატოში ინტეგრაცია, უფრო მეტად იქნებიან უკვე იმ მოთხოვნის ქვეშ და რაღაცა კონტრაქტის ქვემოთაც, საერთაშორისო ვალდებულებების ქვემოთაც მეტი რაღაც მოეთხოვებათ ქართულ კომპანიებსაც და თუნდაც სახელმწიფო სტრუქტურებსაც, რომ დააკმაყოფილონ კიბერუსაფრთხოების კუთხით. შესაბამისად ეს ქმნის პირდაპირ პროპორციულია, თქვათ, სამუშაო ადგილების შექმნისა, ხო? ადრე თუ არ იყო, თქვათ, ეს მიმართულება მნიშვნელოვანი და მხოლოდ 1-2 IT მიმართულების სპეციალისტი იყო, ან თქვათ, თუნდაც 10 შემდეგ ორგანიზაციაში, ეხლა რაც უფრო მეტად დამოკიდებული ხდება
კერძო და საჯარო სექტორის ამ ინფორმაციულ ტექნოლოგიებზე და ყველაფერი თქვა ი-სერვისები, ხო, არჩევნებზე უკვე საუბარი და ელექტრონულ რეგისტრაციაზე და რაღაცა. და ნუ ელექტრონული შოპინგი და მით უმეტეს პანდემიის დროსაც ხედავთ ყველაფერი სახლიდან მუშაობა, სკოლები ასე შემდეგ, უფრო მეტად დადგება, უფრო მეტად იზრდება თქვა კიბერუსაფრთხოების რისკები, გამოწვევების საფრთხეები და შესაბამისად ამ ყველაფრის პასუხად მეტი კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი მოითხოვება, ხო? აი ამ კუთხით რო შევაჯამო, რადგან ახლა ვისაუბრე, მეტი პროფესიონალი იქნება საჭირო და ადამიანი, რომელიც ამ პროფესიას აირჩევს, თითქმის ნუ გარანტირებული ზოდის სიტყვა 100%-იან გარანტიას ვერავინ მისცემს მას, რომ თქვათ დასახდება და კარგ თქვათ შემოსავლე ან კარგ პოზიციას იპოვის, თუმცა ის რომ შრომით ბაზარზე ეს ვაკანსიები და ეს სამუშაო ადგილები იქნება, ეს შეგვიძლია პირდაპირ თქვათ. ფაქტურად ისიც შეიძლება აღნიშნოთ, რომ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, ინტერნეტ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, შესაბამისად იზრდება საფრთხეები და შესაბამისად იზრდება ამ საფრთხეების წინააღმდეგ რაღაცა გარკვეული ღონისძიების ჩატარება, ეს უსაფრთხოება. ანუ ინტერნეტის უსაფრთხოება, სტაბილურობა, ასე ვთქვი, უსაფრთხოება, რაღაცების. ანუ შესაბამისად, როგორც ზანეთ, ანუ მომავალში უფრო და უფრო ასე ვთქვათ, მოთხოვნადი იქნება ეს პროფესია. კი ბატონო. მოთხოვნადი იქნება როგორც ვთქვათ, საჯარო სექტორში, ისე კერძო სექტორში. ანუ და შეიძლება იყოს ვთქვათ, ანუ ფრილენსერებს ვეძახენ ვთქვათ, დამოუკიდებელი ვთქვათ, პირები, რომლებიც ამართლებთ რაღაცას გარკვეულწილად მუშაობენ. ეს კარგ სად შეიძლება ამაზე თქვათ გარკვეული ცოდნის მიღება, გარკვეული თქვათ, იმიტომ რომ საქართველოში ამდენად ვიცი, თქვათ არ არის არც საბაკალავრო დონე, არც მაგისტრატურა არ არის, დოქტორანტ კიდევ სხვა თემა დოქტორანტს შევიდებით. და კურსები არის, რაღაც თითოეულა ორგანიზაცია ატარებს გარკვეულ კურსებს. ამ კუთხით ერთი კარგია რომ ეს ქართულ უნივერსიტეტებს შეეხეთ და ნუ რამდენადაც ამ მიმართულებას ვთქვათ რამდენიმე წელია თქვენს უძღვებით იქ სადაც ვთქვათ არჩევითი საგანია ან კონკრეტული მიმართულება ეს უკვე კარგია რომ ვთქვათ ვინც კომპიუტერულ მეცნიერებებზე სწავლობს მას თავიდანვე მიეცეს რაღაც საშუალება რომ გაეცნოს ამ კიბერუსაფრთხოებას და ინფორმაციულ უსაფრთხოებას ხო თუმცა მე იმის იმედიც მაქვს რომ არა ხვალდაზე არამედ უფრო რაღაცა არაშორად დაგრძელვადი ამ პერსპექტივაში არამედ ძალიან მალე დაიწყებენ უნივერსიტეტები ამაზე ფიქსრობ თქვა საბაკალავროც იყოს და შემდეგ უკვე სამაგისტროზეც გადავიდეთ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქვეყანაში იყოს ეს რაღაცა საგანმანათლებლო სივრცე ამ კუთხით და მეორე მხრივ ხა რაც თქვენ ახსენეთ უწევს ესე იგი დღევანდელ ქართულ მასში ვთქვათ ბაზარზე არსებულ სპეციალისტს ვისაც უნდა რომ მიმართული ცოდნა მიიღოს საერთაშორისო ტრენინგების შეძენა ეს ერთი რომ ვთქვათ ან წიგნი გამოიწეროს ან ონლაინ დაესწროს ან მეორე მაგალითად ტრენინგ ცენტრები ზოგიერთი სასერტიფიკაციო კურსის არის ჩვენ მეზობელ ქვეყნებში აზერბაიჯანში თურქეთში სომხეთში აქაც ვთქვათ ესეც იმ კუთხით პრობლემურია იმიტომ რომ რაღაც დამატებით ხარჯებთან არის ხო ეს დაკავშირებული და ის შესაბამისი რაღაცა ჩეფთერები და ასოციაციები საქართველოში რო იყოს, კარგი იქნება რომ ამ ხალხს აქაც მიუწვდება ხელი რაღაც შეკრებები იქნება, კონფერენციები და აქაც შეიძლება აქედან ცოდნის მიღება შესაბამისად. თუმცა რეალობა დღეს რაც აღნიშნეთ მართლა ასეა რომ ერთი ის რომ უნივერსიტეტში შედარებით მწირს, თუმცა მაღალი ხარისხის განათლებას მიიღებს, თქვა სტუდენტი ამ კუთხით, მაგრამ მეორე მხრივ უკვე არსებული ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების და იგივე მეც და თქვა სხვა დამოკიდებული ვართ იმ რაღაც საერთაშორისო საგანმანათლებლო ინსტიტუციებზე, მათ რესურსებზე და ნუ ეს არის რეალობა ამ ეტაპზე, თუმცა კარგი იქნება რომ ამისკენ თქვა განათლების სამინისტრო წავათ თქვა ის სახელმწიფო სტრუქტურა რომელსაც ეხება რომ რაღაცა აკრედიტაცია მიანიჭოს რომ არის მაგალითად ბრიტანეთის მაგალითი ვაგოც იქაც არის ხო ენიჭება რამდენიმე უნივერსიტეტს რაღაც center of excellence რო ზოგი თქვა smart ბარათებს იკვლევს ზოგი რაღაც დაკავშირებულ მანქანებს რაღაცა უკაბელო ტექნოლოგიებს ამ კუთხით კარგი იქნება ჩვენთანაც იყოს ეს საგანმანათლებლო დაწესებულება კვლევითიც საბაკალავროც თუმცა შორის ამდენად ვიცი თქვენ ეს სკოლებშიც სადეთ ამის და პირველად იყო ეს რაღაც საპილოტო კიდე ესეც ძალიან საინტერესო იმიტომ რომ რაღაც ტიპის საწყისი ცოდნა მათაც უნდა მივცეთ იმიტომ რომ თუ სკოლის მოსწავლე მე-4-5 კლასელი სოციალურს იყენებს და YouTube-ზე ახო რაღაცა მობილურს და კომპიუტერულ ტექნოლოგიებს სკოლიდანვე ეცნობა ამ კუთხით მას რაღაც გარკვეული ცოდნა თავიდან სკოლაშივე შეიძლება რომ მიუწოდოთ. კი სკოლის საკითხიც ფაქტობრივად აუცილებელი თემაც არის და დიდი ბრიტანეთი ახსენეთ თქვენ და მეც ასევე დავამატებდი რომ დაახლოებით თორსებით 11 უმაღლესთან თანამშრომლობს თავი ოფისი რო მათაც თქვა და ყოველს თავის მიმართულება კი ზოგი კვლევითი მიმართულება ზოგი ტექნიკური მიმართულება ზოგი პოლიტიკა სტრატეგიის კუთხით და ასე შემდეგ და შემდეგ ჯერ რეკლამაზე გავდივართ ხო გიორგი და შემდეგ დავბრუნდით იგივე თემით რეკლამა რადიო კომერსანტზე
გსურთ სატელეფონო ავტომოპასუხის მეშვეობით და ცნობოთ მომხმარებლებს ინფორმაცია სამუშაო საათების, მიმდინარე აქციების, შიდა ნომრების ან სხვა მნიშვნელოვანი ინფორმაციის შესახებ. შედით ვებგვერდზე Voices-G. არჩიეთ არსებული ამოცანისთვის შესაფერი სიხმა და ანდეთ თქვენი სათქმელი პროფესიონალებს. Voices-G. იპოვე შენი ხმა. 596 366 366. Redcos საზაფხულო აქცია ახალ გუდაურში. შეიძინეთ აპარტამენტები 30 კვადრატული მეტრიდან 40%-მდე ფასდაკლებით. დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. 577 061 061. სპეციალური შეთავაზება Toyota ცენტრი თბილისისგან. შეცვალეთ ძრავის ორიგინალი ზეთი და ფილტრი სპეციალურ ფასად. Toyota Vitsi, Toyota Isti, Toyota Yaris, Asilari, Toyota Corolla, 120 ლარი, Toyota Prius, Toyota Camry და Toyota RAV4, 135 ლარი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. 032 2511 Toyota ცენტრი თბილისი. დავით აღმაშენებლის ხეივანი, მე-20 კილომეტრი. პირველად საქართველოში ბეთმარკეტი ლიდერ ბეთისგან ინოვაცია გემბლინგში, რომელიც საშუალებას გაძლევთ შეიძინოთ სასურველი პროდუქტები თქვენთვის ან აჩუქოთ მეგობარს. შეიძინეთ ფრისპინები, ფრიბეთები და ექსკლუზიური ბონუსები ფასდაკლებით. ასევე დააგროვეთ ქულები ლიდერ ბეთზე არსებულ ყველა თამაში და გადაცვალეთ სასურველ პროდუქტებზე. ბეთმარკეტი დააჩქარე მოგება მხოლოდ ჩვენთან. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტი და ინტერნეტის განვითარების ინიციატივა წარმოგიდგენთ ყოველკვირეულ საავტორო გადაცემას Cybertalks. მოგესალმებით ეთერში დავბრუნდით ისევ. ჩვენი დღევანდელი თემა არის კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია და ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის საქართველოს ინფორმაციული საფრთხეების ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი გურგენიძე. მადლობა გიორგი ისევ მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა. ჩვენ დავიწყეთ საინტერესო თემით საუბარი, თქვათ კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისათვის, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად თვითონ პიროვნებისათვის, բայց ასევე თქვათ მე ამაზე კიდევ უფრო გავამახვილებ ყურადღებას და პირველ ნაწილში აღნიშნეთ თქვენ თქვათ კანონმდებლობაში თან დაკავშირებით. რამდენად არის თქვათ სახელმწიფო ავალდებულებს, თქვათ კომპანიებს იყოლიონ კიბერუსაფრთხოების მიმართულებით რაღაც გარკვეული სპეციალისტი იქნება, მენეჯერი იქნება თუ რაღაცა. როგორც ვიცი, კანონმდებლობაში, კანონში ინფორმაციის საფრთხეობის შესახებ იქ არის ანუ რეკომენდაცია თუ არ ვცდები, რომ იყოლიონ ინფორმაციის საფრთხეობის მენეჯერები, მიმართულებით და აი ამ პატარა თუ გამიჯნო არის მაინც და აი პატარა ვახსოვთ მაინც აი ინფორმაციის საფრთხეობა და კიბერუსაფრთხეობა ზოგი უყურებს რაღაც ერთიან ნაწილს, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებებია და მაინც გამიჯნოთ პატარა ესე და კი, კანონმდებლობაში რაც იყო აქამდე ჩანაწერდა, ნუ ახალშიც დარჩა ეს არის ინფორმაციული საფრთხეობის მენეჯერის ცნება, რომელიც თქვათ კრიტიკულ ინფორმაციული სუბიექტებს, კრიტიკული ინფორმაციული სისტემების ამ სუბიექტებს მოეთხოვებოდათ რომ ყოლოდათ ძირითადად სახელმწიფო სექტორში და ნუ აქ რეალურად რა მოხდა, რომ ზოგმა აიყვანა ახლიდან ეს თანამშრომელი და ზოგ შემთხვევაში უკვე არსებული კადრი გადაკვალიფიცირდა, დატრენინგდა, თქვათ შიდა აუდიტიდან იქნებოდა თუ ხარისხის მმართველი თუ სხვა მიმართულებიდან, თუნდაც IT-დან და შემდეგ მას შეითავსა ეს ფუნქციები. ძირითადი მასეთი ფუნქცია იყო, თქვათ მართვა პროცესის, პოლიტიკების შემუშავება, პროცედურების, ან უფრო მართვის და governance რაც მენეჯმენტის ჭრილში იყო. თუმცა ჩვენ თუ მეორე კუთხით აი რაც ახსენეთ ვისაუბრებთ კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებზე, აქ უფრო ტექნიკურ ნაწილზეა საუბარი, რომ გამოიყენოთ თქვათ ის ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები, რაღაც დაიცვან ქსელი, მონაცემთა ბაზები, მონაცემთა გაჟონვის პრევენცია და ასე შემდეგ. ანუ ამ კუთხით, ნუ ამაზე იქ კანონმდებლობაში კი არის პირდაპირ მითითებულიც არის, რომ რამდენიმე თქვათ სასურველი სერტიფიკატები და რაღაცა ცოდნა რაც უნდა გქონდეს ამ სპეციალისტებს, რაც უნდა გააჩნდეს. თუმცა მეორე მაგალითია თქვათ ეს დავალდებულების თემაზე, თქვათ პერსონალმონაცემთა დაცვის ჭრილში, აქაც ახალი კანონმდებლობაა და ეს ეგრეთ წოდებული data protection officer მონაცემთა დაცვის ოფიცერის ყოლა, ნუ იგივე GDPR-იც რო ავიღოთ, იქაც ამ მონაცემთა გაჟონვის პრევენციაზე და პერსონალმონაცემთა დაცვაზე არის მოთხოვნა, რომ ორგანიზაციების დიდ ნაწილს ეს საქართველოში არის უკეთ მოთხოვნა. ჯერჯერობით ახალ კანონმდებლობაში იქნება, რამდენადაც ვიცი, თუმცა აი ჩვენ ისევ ჩვენ იმას რო დაუბრუნდით, აქ ინფორმაციული საფრთხეობის მენეჯერზეა საუბარი კანონში, ამ კუთხით შემდეგ მენეჯერი ალბათ თვითონ გაანაწილებს და გადაწყვეტავს, რომ თქვათ რა კუთხით, რა ჭრილში უნდა ყავდეს კიბერუსაფრთხოების სპეციალისტები და აქ ალბათ უკვე შემდეგ ნაწილზეც გადავალთ, უკვე რა მიმართ ვიწრო სპეციალიზაცია, თქვათ რა შეიძლება აირჩიოს ხვალდაზე მომავალმა პროფესიონალმა ზოგადად კიბერუსაფრთხოების ჭრილში. ჩვენ თუ საუბრობთ ზოგადად ქვეყნის კრიტიკული ინფორმაციული ინფრასტრუქტურის დაცვაზე, ზოგადად
მაშინ არა მარტო სახელმწიფო სტრუქტურები უნდა იყოს ამ დავალდებულები, ასევე თქვა კერძო სექტორში უნდა იყოს. დღესდღეობით როგორც ის კერძო სექტორში მაინდა-მაინც ისეთი კარგი სიტუაცია არის, თუ არ ჩავთვლით რაღაც დიდ კომპანიებს, რაღაცა TBS მაგალითად TBS ბანკს აკრავებს. დიდი ბანკები, დიდი კომუნიკაციები რამდენიმე რა თქმა უნდა თვითონ აქვთ მათივე ინტერესშია და ყავთ სპეციალისტებიც, მენეჯერებიც, რაღაც სხვადასხვა რგოლი, თუმცა ამას ვერ განვაზოგადებთ და ვერ ვიტყვით, რომ ნუ ბანკებთან შედარებით უკეთესი სიტუაცია იმ კუთხით, რომ ეროვნული ბანკი თავის ჭრილში არეგულირებს და კიბერუსაფრთხოების ჩარჩოს, მართვის ჩარჩოს თხოვს, მაგრამ ზოგადად კერძო სექტორს რო გადავხედოთ, ხშირ შემთხვევაში არა მარტო კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი, ანუ ამაზეც საუბარი ზედმეტი IT კუთხითაც კი პრობლემებია და უჭირთ არ არის კადრი, არ არის შესაბამისი დაფინანსება, არ არის პროგრამული გადაწყვეტილებები და ნუ მათ კიდევ ცალკე სხვა სახის პრობლემები აქვთ. ვინ შეიძლება გახდეს კიბერუსაფრთხოების ასე ვთქვათ პროფესიაში? ეს კარგით გასაგებია ვთქვათ საბაკალავრიოს არ არის ჩვენთან საქართველოში არ არის მაგისტრატურა ამ მიმართულებით, მაგრამ ვთქვათ ვიღაცას ვთქვათ დაინტერესებს რაღაცა საფუძველი უნდა გააჩნდეს, ალბათ ხო რაღაცა IT მიმართულებით ცოდნა უნდა გააჩნდეს, რაღაცები საბაზისო ცოდნა უნდა გააჩნდეს. რაც შეეხება საბაზისო ცოდნას, არის ვთქვათ რამდენიმე სასერტიფიკაციო კურსი არსებობს. ნუ ზოგადად შეიძლება ისედაც მიიღო წიგნებით ეს განათლება და სულ არ გაიარო რაღაცა ტრენინგი ხო, თუმცა აი მაგალითად სანსის ინსტიტუტს აქვს ესეთი შესავალი სპეციალური კურსი, სანამ ვთქვათ რაღაც სპეციალურ მიმართულებას აირჩევ და ამ შესავალში საუბარია ზუსტად IT საფუძვლებზე, საბაზისო ცოდნაზე. საბაზისო ცოდნა ქსელის არქიტექტურის შესახებ და ზოგადად ქსელი კომუნიკაციები, ასევე მონაცემთა ბაზები, ოპერაციული სისტემები, პროგრამირების ნაწილი ვთქვათ, აქ არ არის საუბარი ძირფესვიან საფუძვლიან შესწავლაზე და ყველა მიმართულებით განვითარებაზე, ანუ ძირითად საბაზისო საკვანძო ელემენტებზე რომ მინიმალური რაღაც საბაზისო ცოდნა შეიქმნას და შემდეგ უკვე აირჩევს ვთქვათ ესა თუ ის სპეციალისტი თავის ვიწრო მიმართულებას შეიძლება ვიღაცამ აირჩიოს რაც მავნე კოდის ანალიზი და ვირუსების ანალიზი, მეორე გადაწყვიტოს რაღაცა ქსელის დაცვის კუთხით, მესამე მაიღოს ვთქვათ მიმართულება როგორც არის ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული კონტროლის სისტემები, რაღაც ზოგან ატომური სადგური იმართება ამით, ზოგან რაღაცა შეიძლება თელასი და მუშაობდეს ან რაღაცა საზღვაო პორტი და ამ კუთხით აიღოს ესეთი ტიპის სისტემები, ასევე ვთქვათ შეღწევადობის ტესტირება, ეგრეთ წოდებული ეთიკური ჰაკინგის ნაწილი, თუმცა ყველა შემთხვევაში აუცილებელია ეს ძირითადი საბაზისო IT ცოდნა, იმიტომ რომ ამის გარეშე რთულია შემდეგ რაღაცა ვიწრო მიმართულებაზე ფიქრი. და ამ კუთხითაც ზოგადად არსებობს რაღაც შესავალი სხვადასხვა დონეებია და შეიძლება ვთქვათ დაიწყოს ადამიანი პირველი დონის, შემდეგ აიღოს ვთქვათ გაიღოს ცოდნა, ნენელა, ახლა არ მინდა ვთქვათ ესე შეტაბილება დარჩეს, მენას რომ აუცილებელია მხოლოდ რაღაცა ძვირიანი $5000-იანი 6-თვიანი კურსის გავლა. ძალიან ბევრი წიგნია ხელმისაწვდომი, ძალიან ბევრი ღია უფასო მასალა ინტერნეტში, დიდმა უნივერსიტეტებმა, გრანდებმა, რაღაც ჰარვარდმა და ოქსფორდმა და ასეთი უნივერსიტეტებმა ახლა პანდემიის პრობლემებში ღიად სტატისტიკას გახსნეს ეს კურსები და ვიდეო კურსები, სალექციო ლაბორატორიული სამუშაოებით დადეს შესაბამისად ნებისმიერ ქართველს ამ შემთხვევაში ვინც გვისმენს სტუდენტს თუ თქვა დაამთავრებელი კურსის სტუდენტს თუ რაღაცა სკოლის მოსწავლესაც ვინც ამ კუთხით დაინტერესებულია შეუძლია შევიდეს ეს ყველაფერი ამას გაეცნოს ენის ცოდნა და ტექნიკური რაღაც IT საფუძვლები საჭიროა რომ თქვა უკვე ეს მაინც ისეთი ალბათ ხო კვალიფიკაციის ამაღლების პროფესიულ დონეზე არის აი ასე ახსენეთ თქვენ და იქ პროფესიულ დონეზე მაინც სწავლა მარტო სწავლობენ კი ძალიან ისეა და არა თქვა უმაღლეს თქვა აკადემიურ დონეზე და ასე თუმცა მათი კურსები ეკრედიტებად გადადის და შესაბამისად უკვე აკადემიურ საათებში შეიძლება გადატანა და ამ შემთხვევაში მე ქართული რეალობაც ამ კუთხით შეგვიძლია ჩვენ ეს უნივერსიტეტებს რო შევხედოთ აქ მრავალი კურსი აწყობილია ზუსტად ამ საერთაშორისო სტანდარტებზე და კურსებზე და იმეორებს იმ თქვათ უმაღლესი დაწესებულების და რაღაცა სხვადასხვა სასერტიფიკაციო კურსის ელემენტებს სილაბუსებს თქვენ თუ გადახედავთ იგივე თქვათ საქართველოს უნივერსიტეტი რამდენიც ვიცი კავკასიის უნივერსიტეტის თავისუფალი ილიავნისაც ქონდა ნუ აქ სადაც არის საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის გამახსნა სადაც არის თქვათ ეს არჩევით საგნად იქ მე სადაც ნანახი მაქვს ეს სილაბუსები და კურსის შემადგენელი ნაწილი იმეორებს ზუსტად იმ რაღაცა best practice და რაღაც საერთაშორისო მაღალი დონის კურსების სილაბუსს და იგივე ცოდნის მიღება შეგიძლიათ აქ იმ კუთხით რომ საკითხავი მასალაც რაც მითითებულია ვთქვათ ადამიანი საფრანგეთში, ბრიტანეთში, ამერიკაში და აქაც ერთ იგივე წიგნზე დაყრდნობით ერთ იგივე მასალით შეიძლება თქვა ცოდნა მიიღოს. ეს გასაგებია, რესურსები როგორია ეს თვალზე, თქვა ლექტორების რესურსები თუ არის ამ მართული, საქართველოს ვიძახი ამ შემთხვევაში საკმარისი, იმიტომ რომ მაინც ახლა ამაზეა ძალიან დიდი დამოკიდებული თქვა რა ცოდნას მიიღებს.
მომავალი სტუდენტი თუ რაღაცა შემდეგ თქვა ამ კონკრეტულ მიმართულებაში. მე რაც ვიცი და შესაბამისად ეს უნივერსიტეტები რაც ჩამოთვალე არიან ლექტორები, რომელთაც აქვს გამოცდილება თქვა BTO დამავიწყდა პრინციპში ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში, ჩემი მეგობრები კითხულობენ რაკაც არის ეს სალექციო კურსები, თუმცა ჩემი სუბიექტური აზრი ზოგადად აი ამ ლექტორებზეც და პროცესიც არის შემდეგი, რომ ეს ყველა, ასე ვთქვათ, ყველა უნივერსიტეტი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას და თვითონ არგებს ამ კურსს ლექტორის ცოდნის და კვალიფიკაციის გათვალისწინებით და სტუდენტების მოთხოვნით და არ არის რაღაცა სტანდარტივით, რასაც დააწესებდა, ვთქვათ, არეგულირებელი, ამ შემთხვევაში განათლება იქნებოდა თუ ემისი თუ ვისაც ეხება სამინისტროს შესაბამისი ან რაღაც აკრედიტაციის საბჭო და დააწესებდა რაღაც საერთოს უკვე რაზე დაშენებას თვითონ შეიძლებოდა უნივერსიტეტებს, ხო, თავის რეალობაზე მორგების. ანუ ამ შემთხვევაში ის არის, რომ სხვადასხვა უნივერსიტეტები სხვადასხვა, ანუ თავის ჭრილში აძლევენ ამ კურსებს და კარგი იქნებოდა რომ რაღაც საერთო იყოს და შემდეგ მასზე დააშენონ ამ საერთო მინიმალურ მოთხოვნას დააშენონ ზემოდან კიდევ რაღაცა დამატებითი კომპონენტები თავისი თუნდაც სპეციფიკიდან გამომდინარე. ეს საინტერესო, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად პროფესია, მომავლის პროფესია, ასე ვთქვათ, და პროფესია, რომელზეც მე ვიტყოდი აწყოს პროფესიაც არის უკვე, იმიტომ რომ ეს მოთხოვნადია და მომავლის ხო რა თქმა უნდა გეთანხმები. კი, ბატონო, მართალია და პროფესია, რომელზეც ვთქვათ, მოთხოვნილება უფრო მზარდი იქნება და გაიზრდება. თქვენ ახსენეთ, რომ შეუძლიათ ვთქვათ, ნებისმიერს ვთქვათ, დაინტერესდნენ, ანუ თვითგანათლებაც მიიღონ ამ მიმართულებით რაღაცა, მაგრამ აქ მეორე უკიდურესობას ვაწყდებით ახლა ჩვენ, იმიტომ რომ აი ვთქვათ, სამსახურს როცა ეწყებენ, ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე დიპლომს თხოვენ და როგორც ვიცი, რამდენიმე უნივერსიტეტში დადიან უბრალოდ, ან უბრალოდ ირიცხებიან იქ, რომ ეს თვითგანვითარებულები, თქვათ, ბავშვები, ახალგაზრდები, მაგრამ ნუ დიპლომისაც ის არის, მოკლედ იქ ასე თქვა და დანარჩენი ისე თქვათ ისეთი არის. ამ მარტო რაღაცა მეგონია. პრინციპში მე რაც ვნახე ბოლოს რამდენიმე ნიუსი იყო რაღაცა Big Four-ზეც იყო საუბარი, Google-მა და Amazon-მა თქვეს არის უკვე ეს ტენდენცია იწყება, რომ ზოგ შემთხვევაში შეიძლება უმაღლესი განათლების დამადასტურებელი რაღაცა დიპლომიც არ მოითხოვონ კონკრეტული სპეციალისტის აყვანისას, მაგალითად იყო რაღაც data scientist-ებზე და ხელოვნური ინტელექტზე მომუშავე ხალხზე, ნუ იქ იყო იმაზე საუბარი, შეიძლება არ კონდეს უმაღლესი განათლება მიმართულებით, მაგრამ 2-3 ისეთი პროექტი კონდეს ნაკეთები და პრაქტიკული სკილები გამოავლინოს, რომ ეს კომპანიისთვის მისაღები იყოს. თუმცა მე რაც მახსენდება ერთ საინტერესო აი სანსის უნივერსიტეტს, სანსის ინსტიტუტს და ტრენინგ ცენტრს ხოდა ესეც საინტერესო მიმართულება, როდესაც თქვენ აკყავთ ახალი თანამშრომელი კომპანიაში, მათ ქონდათ რაღაცა პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ მეორე დონეზე გასაუბრებაზე მოიყვანოთ ადამიანი და გამოცადოთ. ანუ რა იგულისხმება, პირველ დონეზე ინტერვიუს ჩაუტარებთ, გაისაუბრებთ და მეორე დონეზე მისცემთ რაღაცა გამოწვევებს, ჩელენჯებს, რაღაცას დასვათ, ეთქვით, რომ თქვენ გაქვთ რაღაც 2 საათი ან 24 საათი, ანუ მოარგებთ მოკლედ რეალობას და შესაბამისად იქ პრაქტიკულად გამოჩნდება რა იცის ამ ადამიანმა. ამ კუთხით შეიძლება იყოს სტუდენტი, რომელსაც არ აქვს უმაღლესი განათლება ან მე-10 კლასის მოსწავლე, რომელსაც უმაღლესი შედეგი აჩვენოს, მაგალითად, რაღაც მობილურის თამაშების უსაფრთხოების შემოწმაზე, მობაილ ბანკინგის რაღაც იმაზე, ხო? ამ კუთხით შეიძლება არ ქონდეს სერტიფიკატი აღებული და თვითნასწავლი იყოს, თვით ტრენინგი ქონდეს და იქ შემოწმდეს საქმეში. სადაც ნუ აღმოჩენთ, რომ გარკვეული სკილები აქვს, თუმცა მე მაინც ჩემი მიდგომა და ვეთანხმები იმას, რომ ერთი მხრივ კარგია ეს პერსონალური გამოცდილება და თვითგანათლება, მაგრამ რადგან არსებობს ეს სპეციალიზებული კურსები და ეს სერტიფიცირება, არის ისეთი სერტიფიცირება, რომლებიც ნამდვილად ბევრს ნიშნავს. იქ პრაქტიკული კომპონენტიც არის, მხოლოდ ტესტის შემოხაზვაზე არ არის საუბარი და ადამიანი რომ მოდის ამა თუ იმ სერტიფიკატით, მიხვდები, რომ მას პრაქტიკული ცოდნაც გააჩნია, რაღაც ლაბორატორიებიც გააკეთა, რაღაც სავარჯიშო ასე თქვა განხორციელებული აქვს და უკვე შეიძლება ამ ადამიანის გუნდში თუნდაც დამწყება თან რაღაც სხვადასხვა დონეზე დასაქმება. ახსენეთ თქვენ სანსს ახსენეთ თქვა აი საკაც ახსენეთ. ეს არის ამათ კურსები ასე თქვა ეს არის კურსები რომელიც საერთაშორისო დონეზე აღიარებულია. თქვა თუ დაამთავრე აი საკაც სიტყვაზე აი საკაც სერტიფიკატი აიღე, მოზამბიკი იქნება თუ ვაშინგტონი იქნება ნებისმიერ და შეუძლია თქვა. აი საკათოს რა მდგომარეობა მართლა მე მგონი რაღაც ამართულებით ანუ ეს სანსის კურსები ისე უფრო გავრცელებულია, აი საკაც ისინი უფრო ნაკლებად აქვს მგონი სერტიფიცირებული ასე თქვა პირები ასე თქვა. კი, ნუ სერტიფიცირებული პირები არიან არსებობენ ამ სერტიფიკატებს ინარჩუნებენ თქვა სხვადასხვა მიმართულებით აღებული აქვთ და ამ მხრივ მართლა ძალიან კარგია რომ ეს საქართველოში აღებული, ნუ არ აქვს
ბავშვობა სადაიღებ ამ სერტიფიკატს საერთაშორისო და შესაბამისად ნებისმიერ ქვეყანა აღიარებს შენ ცოდნას და განათლებას ამ კუთხით. და ეს არის ამ სერტიფიკატის პლუსი. თუმცა ეს ცოტაა ნამდვილად და არ არის საკმარისი იმისთვის რაღაცა კარგი დიდი მუშა community ჩამოყალიბდეს, სადაც ერთობა ამ პროფესიონალების, სადაც იქნება თუნდაც პლატფორმა ამაზთა გაცვლისთვის, ან ნუ ადრე იყო ხოლმე რაღაცა კონფერენცია, ფორუმი, ახლა ბოლო წლებში რაღაცა რამდენიმეჯერ არ ჩატარდა. ნუ კარგი იქნება ზოგადად ამ მიმართულების პროფესიონალების არსებობა იმ კუთხით, რომ შემდეგ ისინიც ჩაუდგებიან თქვათ რაღაცა საგანმანათლებლო პროცესს თქვათ სათავეში ხო კურსაც წაიკითხავენ შეიძლება მარეგულირებებს დაეხმარონ რაღაცა opinion papers რო ეძახენ თავისი აზრი დადონ რაღაცა მიმართულებით ხო არის ახლა გაბნეულია სხვადასხვა სექტორში მუშაობენ ზოგი ერთმანეთს არც იცნობს და ამ კუთხით აი ზუსტად ეს ჩეფტერი რაც ვახსენეთ და რაღაცა community ამ კუთხით იქნება კარგი რომ დააკავშირებს რაღაცა პროპკავშირებისკენ წავიყვანეთ, თუმცა ასე გამოდის. არა, გატო გაერთიანება იქნება რაღაცა თუნდაც აი ჩვენ ახლა გეტყვით აქვე, რადგან აქამდე მივედით, რომ აი ზუსტად ჩვენ ასოციაციის ერთ-ერთი გეგმაც ეს არის, რომ რადგან არის ინფორმაციის სათავის ასოციაცია საქართველოს ეს ამ ხალხს თავი მოუყაროთ, რაღაც შინაარსობრივი ისინი გქონდეს, თქვათ, მიმართულებები და ამით დაინტერესებული პირები ერთი ის რომ თქვა ერთად ყავდეს და ეხდებოდეს დისკუსია და ზუსტად აი მომავალ თაობასაც და საგანმანათლებლო ჭრილში ჩვენი რაღაც ეს შევიტანოთ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე კონტრიბუცია და ნუ დავდოთ თქვა რაღაცა კვლევები იქნება თუ ჩვენი ნააზრევი კანონთან დაკავშირებით საგანმანათლებლო პროცესთან დაკავშირებით და ნუ აქტიურები ვიყოთ ეს არის ჩვენ ასე ვთქვათ მოკლე და გრძელვადიან გეგმებშიც მე მქონდა ამასთან სხვაშორის საუბარი კიევთან ანუ ეს რაც ონლაინ ჩართვა იყო და იქ ერთ-ერთი აღნიშნა რომ ჩვენთანო დაახლოებით 64 უმაღლეს სასწავლებელში ისწავლება კიბერუსაფრთხოება როგორც საბაკალავრო ანუ ბაკალავრიატი და ის მაგისტრატურის დონეზე ანუ 64 უნივერსიტეტის საკმაოდ უმაღლეს სასწავლებელი საკმაოდ დიდი არის იმიტომ რომ ფაქტობრივად ახლა გადავიყოლოთ ყოველწლიურად ალბათ დაახლოებით ახლა მინიმუმ 1500 ვთქვათ კურსდამთავრებული მაინც ეყოლებათ და ანუ ეს ამმართველები ძალიან კარგი ამიტომ ზოგი ვთქვათ სახელმწიფო საქმეა ზოგი საჯარო სექტორის საქმეა და შემდეგ და სხვაშორის აღნიშნა იმ პიროვნებამაც რომ ფაქტობრივად სახელმწიფო სექტორში ყოველთვის ანაზღაურება ყოველთვის დაბალია ხოლმე ვიდრე კერძო სექტორში ხოლმე აი ერთი ოთხი რო ვთქვათ სიტყვაზე ვისაც აინტერესებს პროფესია ანუ ფინანსური ეს ვთქვათ ანაზღაურება როგორი არის როგორც ის ინფორმაციის სოციალური მენეჯერებს ვთქვათ კერძო სექტორში საკმაოდ კარგი ანაზღაურება აქვს და საკმაოდ კარგად არის ბანკების მაგათაც ძალიან კარგად ისე ანაზღაურდება ვთქვათ ნუ კერძო საჯარო სექტორში არ ვიძახენ ვთქვათ ვთქვათ აი კერძო სექტორში სადაც კარგი ანაზღაურება აქვს ხო ნამდვილად კი აი საბანკო სექტორი პირველში ინტერესი სწორედ აქეთკენ მიდის რამდენად ისე ვიქნები საბანკო რადგან ახსენეთ პრინციპში კომუნიკაციებით ანუ ამ ორი მიმართულებით არის ვთქვათ ნამდვილად მაღალ ანაზღაურებად პროფესიად და სამუშაოდ ითვლება თუმცა არც სახელმწიფო სექტორი არ არის სამხრივ უკან იმ კუთხით რომ ვთქვათ თუ რაღაც განსაკუთრებულ სკილებზეა საუბარი ან გამოცდილებაზე ან რაღაც იმ მიმართულებაზე რაც კონკრეტულ ამ ვთქვათ სიებს თუ სამინისტროს ჭირდება ამ კუთხითაც არანაკლები ანაზღაურების მიცემა შეუძლია ვთქვათ კარგი პროფესიონალისთვის და ეს დავამატებ კიდე პრინციპში რომ აი მაგალითად ამაზე გლობალური პრობლემაა ხო და საუბარია როგორ შევინარჩუნოთ სახელმწიფო სექტორში კარგი კადრები ნუ ეს ამერიკის პრობლემაც არის ავსტრალიისაც რომ ეს ნუ განვითარებული ქვეყნების და ესე ჩვენზე წინ მდგომი ქვეყნების რომ მიდის კერძო სექტორში თანამშრომელი ხო და ამ კუთხით აი ზუსტად ეს პროფესიული განვითარება და ტრენინგები და კონფერენცია და ამ კუთხით ხარდაჭერა ერთ-ერთი ასე ვთქვათ კადრის შენარჩუნების კარგი ეს არის მეთოდი ამაზე აბსოლუტურად ღიად წერენ და საუბრობენ რომ შეიძლება ვთქვათ შენ ვერ მისცე შენ სპეციალისტი იმდენი რამდენსაც აძლევს ბანკი, თქოთ ის ერთ ნახევარზე მეც აძლევს ან საკომუნიკაციო კომპანია, თუმცა გაატარო რაღაცა პროფესიული კურსები, რაღაცა საწევროები, გაუშვა კონფერენციებზე, სადაც და ხშირ შემთხვევაში ამას შეინარჩუნოს, თქოთ სადაც უფრო მეტ ცოდნას მიიღებს, გაიზრდება და ამით შეინარჩუნოს თქოთ შენთან კადრი. ან მეორე ის არის, რომ თქოთ რაღაც დამატებით მიმართულებებში განვითარების საშუალება მისცე კიდევ, ნუ რამდენად administratively თქოთ მსგავსი კადრის დამაგრება. სიტყვაზე კადრი მუშაობს, სპეციალისტი მუშაობს სახელმწიფო სექტორში, სიტყვაზე საჯარო სექტორში ხშირად არის მოგესალმებით რომ თანამშრომლობა თქოთ რაღაც ცენტრებთან, უცხოურ ცენტრებთან, რაღაც ეს გადამზადება ხდება ინსტიტუტთან უმაღლეს და ამ შემდეგ ანუ გადამზადებული აღზრდილი კადრი როგორც სპეციალისტი შემთხვევაში გადადის უკვე საჯარო კერძო სექტორში საჯარო და ფაქტობრივად ის უკვე ის ფინანსები ის დრო ისე უკვე ფუჭად არის თქვა საჯარო სექტორისათვის და შესაბამისად განვითარებაც ვერ მიდის ანუ ხშირ შემთხვევაში ეს ხდება ხოლმე არა მარტო კიბერუსაფრთხოებად ეს თემაც ასე ვთქვათ არსებობს შეერჩება რთულია და ამიტომ უნდა იყოს ჩემი აზრით ეს ჯაჭვი შენარჩუნებული დაწყებული უნივერსიტეტიდან შემდეგ სტაჟირება შემდეგ უმცროსი სპეციალისტი რაღაც ანუ შესაბამისად უნდა
იყოს იმაზეც გათვლა, რომ თქვა ნებისმიერ დროს რომ დატოვოს ამა თუ იმ რაღაცა ზედარგოლის სპეციალისტმა ასე თქვა თავისი პოზიცია იყოს გუნდში, ანუ იყოს იმის საშუალება რომ ახალიც აიყვანოს შესაბამისად კარგი პროფესიონალი და ის წინა ჩაანაცვლო და მეორე მხრივ აიყვანო თქვა გაზარდო უკვე არსებული კადრი აიყვანოს ზედა ასე თქვა საფეხურზე და ამ კუთხით კარგი ის არის რომ რასაც ინსტიტუციურ მეხსიერებას ეძახიან რაც რჩება თქვა ზოგადად თუ განვითარდა მიმართულება ამა თუ იმ ორგანიზაციაში რომ წავიდეს ერთი თანამშრომელი რომელზეც თქვა რაღაც ცოდნა და ფინანსები და დროა თქვა რესურსი დახარჯული ის გარკვეულწილად თქვა ის სისტემები ან ის შიდა მართვა ან რაცა მოდელი რაც შეიქმნება ხო ამ თემში არ დაინგრევა შესაბამისად არ იქნება ამ ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული გასაგებია რომ ორგანიზაციისთვის ცუდი ამ პროფესიონალის წასვლა კადრის თუმცა დარჩება ეს რაღაცა გამოცდილება და მეხსიერება იმ ადგილას და შემდეგ დაიკავეს მის ადგილს სხვა და ეს კარგი იქნება ნამდვილად ეს გრძელვადიან პროექტებსაც საკეთებენ ხოლმე ჩვენი დონორები თქვა რაზეც შემოდიან ამაზე იცით მოიხსენებათ გათვლა რომ აი დარჩეს ის არ იყოს მორგებული რაღაც პიროვნებებზე და ერთ კონკრეტულ ვიწრო პროექტზე არამედ დარჩეს ორგანიზაციის წარდგეს და საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის კი რა თქმა უნდა მაგაზე გრადი და ადგილზე დაიჭირნეს თქვა კადრები ეს სპეციალობა და ზოგადად სპეციალობას ფაქტურად ბიცკს ადებს მოსახლეობაში ზოგადად ახალგაზრდებში ცნობიერება რამდენად მაღალია მათი ცნობიერება ამა თუ იმ მიმართულებით ხო იყო მემახსოვრე 90-იან წლებიდან მოყოლებული იყო ერთი პერიოდი იყო ენერგეტიკაზე ძალიან დიდი მოთხოვნა იმიტომ რომ შესაძლოა სულ შეუდა შუქი და რაღაც ენერგეტიკოსებს ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ხოლმე მე წავიდა კავშირგაბმულობის თემა იმიტომ რომ მაგთი შემოვიდა ჯიოსები შემოვიდა და ამ დასაქმების პერსპექტივები გაცილებით ესეთი იყო ამ მიმართულებით თქვა ცნობიერებაზე ჩვენ რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ და რეკლამაზე გავდივართ და უკვე გავაგრძელებთ შემდეგ საუბარს. კი ბატონო. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ავტოგრაფი ვერაზე. სახლი საკუთარი ხელწერით. ფასიანი და უფასო ჯოკერი მხოლოდ ლიდერბეტზე. ჩაერთე ყველასთვის საყვარელ თამაშებში ჯოკერი, იაპონური ჯოკერი, სპინ ჯოკერი და მიიღებ Sony-ს 1000 მაგი ოდენობის მოგების შესაძლებლობა. დარჩი სახლში და გაერთე ლიდერბეტზე. შეიძინეთ რეზიდენცია თბილისში. რედკოს ახალ პროექტ Green Home გრძანიში და მიიღე აპარტამენტი ციხისძირში საჩუქრად. დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 577 230 230. ჯაუკენში ასები ჯერ კიდევ არ შეცვლილა. თუ არემონტებ, გვეწვია და გახადე შენი სახლის სრულყოფილი. თბილისში, ბათუმში, ქუთაისსა და სენაკში. ჯაუკენი, სარემონტო მასალების შოურუმი. 2699 607. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტი და ინტერნეტის განვითარების ინიციატივა წარმოგიდგენთ ყოველკვირეულ საავტორო გადაცემას Cybertalks. Cybertalk-ი ეთერში ისევ ეთერშია რეკლამის შემდეგ. ჩვენ დღევანდელი თემა არის კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია. და ჩვენ დღევანდელი დღის სტუმარი არის ეს საქართველოს ინფორმაციული საფრთხეების ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი გურგენიძე. გიორგი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. მადლობა. დროისათვის, გამონახვისათვის. თემა საკმაოდ საინტერესო და საინტერესო, ვთქვათ, აქტუალურ საკითხებსაც შევერეთ ჩვენ ამ მიმართულებით. ისევ წინაზე გავჩერდი იმ თემაზე რომ ცნობიერება ამ მიმართულებით, ხო, ახალგაზრდებში, განსაკუთრებით მათ მშობლებში, ხო, იმიტომ რომ მაინც საქართველოს სიაშო რაღაც მშობლები წუთად მაინც ისე თუ ასე თქვა ბავშვი ახალგაზრდებს რაღაცა საჩაბო როგორ ჩაბო გაცილებით ნაკლები არის და ეს მიმართულება როგორ აისახება, თქვა იგივე ამ სფეროს კიბერუსაფრთხოებას, იმიტომ რომ ზოგადად ისიც ვახსენე ჩვენ 90-იან წლებში ენერგეტიკასებზე იყო მოთხოვნა კავშირგაბმულობის სპეციალისტების დაშენება და დღეს უკვე ეს ამაზე უკვე წამოვიდა ასე თქვა რაღაცა უკვე მოთხოვნილება და ინტერესი და მაგრამ ცნობიერება ეს სიტუაცია მაინც გეთანხმებით აბსოლუტურად ცნობიერება ზუსტად ესეა ანუ ის პრობლემა ახალგაზრდობაში იმ კუთხით რომ უმეტესობა ვინც თქვა ამ კუთხით ხდება სპეციალისტი თავიდან მაინც მიდის კომპიუტერულ მეცნიერებებზე აპირებს რაღაცა სხვა მიმართულებას ან დეველოპერობა უნდა ან რაღაცა ქსელის ადმინისტრატორობა და შემდეგ უკვე შუა სწავლის პროცესში იგებს რომ არის ასე თქვა კიდევ ეს მიმართულება შემდეგ გადაწყვიტავს ნუ რაღაც სხვადასხვა მიზეზით ზოგს ინტერესი გამოუჩნდება ზოგი რაღაცა ნიუს ნახავს ან მეგობრის Facebook-ს გატეხავენ ნუ ამას ესე ვამბობ მაგალითისთვის თუმცა ან თქვა კარგ ვარიანტში და კარგ შემთხვევაში არჩევით
საგანს ნახავს და გაუმართლებს რომ თავის უნივერსიტეტში ამაზეც მოუყვებიან და იტყვის რომ რა საინტერესო ამას ავირჩევ. ეს არის ის რეალობა, რაც გვაქვს. თუმცა ცნობიერების ამაღლების კუთხით ნამდვილად სამუშაოა, იმიტომ რომ უნდა იცოდეს, თქვა სტუდენტმა არა უკაცრავად აბიტურიენტმა, თქვა ვინც პოტენციურად რაღაცას ირჩევს უნივერსიტეტში, რომ არსებობს ეს მიმართულება და როგორც მინიმუმ თუ ბაკალავრი არ გვაქვს დღეს, აირჩიოს ის უნივერსიტეტი, სადაც ბაკალავრის არჩევით საგნად ერთ კურსად ან წლის განმავლობაში ისწავლება მაინც ეს მიმართულება, რომ თქვა იცოდეს, სად შეუძლია შესაბამისი ცოდნის მიღება შესაბამისი პროფესიონალებისგან. მაგრამ უფრო მეტია სამუშაო იმ კუთხით, რომ ზოგადად ამ პროფესიაზე თქვა როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ ერთი გადაცემის ჭრილში იდოს რაღაცა კვლევა, იდოს ზოგადად ბაზრის ანალიზი, რა ვაკანსიებია დასაქმების რაღაცა ტენდენციები როგორ არის, ისო კანონმდებლობა ახალ ადგილებს შექმნის, ანუ მივცეთ ისეთივე ცოდნა, როგორც მეტნაკლებად IT-ზე აქვთ. ეხლა პირდაპირ რაღაც ფორუმებზე და ინტერნეტ გაკითხვითაც შეუძლია აბიტურიენტმა მას მიიღოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ სხვადასხვა სახელმწიფო ექნება თუ კერძო სექტორში IT კუთხით რა ხდება. ხო, აი დეველოპერი რო გახდეს, რას გააკეთებს, ქსელის ადმინისტრატორი რო გახდეს ამ ბაზის, სად დასაქმდება, რა ცოდნას მიიღებს, როგორ ახრივ ძალიან დიდი ინფორმაცია, იმიტომ რომ წლებია ეს ყველაფერი გროვდება და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სფეროც ნუ აღარ არის ახლა ძალიან ახალი და რაღაც, იმიტომ რომ ბოლო თქვათ ის რაც მონაცემთა გაცვლის სააგენტო და კანონი დამოყოლებული ნუ 10 წელია, ხო და ის აგვისტოს ომი 2008-ში იყო და ის კიბერ ელემენტები, ხო? კი, უკვე აქაც არის რაღაცა ცოდნა დაგროვილი, მაგრამ იმდენი ინფორმაცია და ცოდნა მაინც არ არის. ახლა არსებობს რაღაცა Facebook ჯგუფები, არსებობს ფორუმები, აქ ხდება აზრთა გაცვლა, გამოცვლა, ძალიან კარგი სპეციალისტები ვთქვათ არიან, რაღაცა მიმართულებების სამინისტრო თუ კერძო სექტორი რაღაც მაღალ დონეზეა გარკვეულ მიმართულებებში, თუმცა მე ვფიქრობ მაინც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ უფრო მეტი მუშაობაა საჭირო ცნობიერების კუთხით. პირველ შეთქმულებას ზოგადად ახსენდებათ მაშინ, როცა თქვათ რაღაცა ხდება. პრობლემის შემდეგ, პოსტფაქტუმ, აი ვიღაცას გაუტეხეს, ამ ფული მოპარეს, ან რაღაცა გავრცელდა, რომ რაღაც რომელიღაც ვარსკვლავს რაღაცა მოპარეს, აი ამის შემდეგ უფრო ვიდრე პროაქტიულად. ეს თქვათ იგივე 2019 წლის ოქტომბრის შემდეგ ძალიან აქტუალური თემა იყო და დღემდე და დღეს უკვე ცოტა მინიატდა უკვე ეს. თუმცა არჩევნები მოდის და არავინ იცის არჩევნები მოდის და მართალია ეს არჩევნები წინ რა გველოდება კიდევ რეჟიმს გასარკვევია თუ გავითვალისწინებთ იმას რომ თქვათ რა ცუდი გამოცდილება არსებობს სოფლიოში დაწყებული 2016 წლის შტატებში არჩევნების შემდეგ. ცნობიერებას შევეხედა, მაინც ცნობიერების გაზრდა მიმართულებით და რაც გარკვეულწილად აბიტურიენტების მოზიდვა მიმართულებით ალბათ უფრო უნივერსიტეტების და უმაღლესების ის პრეროგატივა არის და უფრო მათ უნდა გააკეთონ თუ ისინი გადაწყვეტენ რაღაც ეს მიმართულება როგორც საბაკალო კონკრეტულ მიმართულებაში შექმნათ ჩამოაყალიბონ ალბათ. გეთანხმებით უნივერსიტეტები როგორც პირველი მოთამაშე თუ რომელიც თქვათ მოიზდავს აბიტურიენტს პოპულარიზაციას გაუწევს ამ თემას და ამ მიმართულებას მის ინტერესში იქნება თქვათ დადებს სხვადასხვა ტრენინგ ცენტრებთან რაღაცა კონტრაქტს მემორანდუმს რო თქვათ დამატებით მიაღებინოს ეს ცოდნა და ეს სერტიფიკატი სწავლის დროს სტუდენტს ხო და ამით ის დაინტერესოს, თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს ასევე კიდევ ერთი მეორე მოთამაშე კომპონენტი, ეს არის კერძო ტრენინგ ცენტრები და ორგანიზაციები. მათაც შეუძლიათ დამოუკიდებლად შექმნან აქ ტრენინგ კურსები, ლოკალიზებული ქართული, თუნდაც თქვათ არ იყოს ქართული, მაგრამ პარტნიორები იყვნენ ამ საერთაშორისო ტრენინგ ცენტრების. არის რამდენიმე, ტარდება ხოლმე, თუმცა ძალიან იშვიათად და ძალიან ცოტა და ძალიან ძვირი. ნუ ხო ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ ვიღაცა არ სწავლობდეს და არ წავიდეს ბაკალავრზე, მაგრამ გაიაროს ეს 3-4 კურსი და ისე ჰქონდეს პრაქტიკული გამოცდილება, ან უკვე იყოს უმაღლეს განათლება მიღებული, რაღაც სხვა მიმართულებით, IT პროფესიონალი ან სხვა პროფესიიდან და დაინტერესდეს და წავიდეს და ეს მოკლევადიანი კურსები გაიაროს. აი ამის სიმცირეა, ნამდვილად არის ქვეყანაში, იმიტომ რომ ხა თქვენ რომ მოგინდათ რაიმე კურსის გავლა, ისეთი რეპუტაციური უნდა წახვიდეთ ერთ-ერთ ასე ვთქვათ, პრინციპში გადამყიდველ რესელერ ორგანიზაციასთან, რომელიც საქართველოში დისტრიბუციას ახდენს კურსები. ჩამოიყვანს ამ კურსის სამკითხავ ტრენერს, ეს იქნება შედარებით ძვირი თუ ვთქვათ 10 და 20 ადამიანი არ შეიკრიბა, ხოლოდ იმ თარიღებზე, როდესაც ხელმისაწვდომია ვთქვათ რაღაც სიტყვაზე 20-დან 25 სექტემბრამდე, აუცილებლად იქ უნდა ჩაჯდე, იმიტომ რომ წლის განმავლობაში მეტი აღარ იქნება, ან მეორედ იქნება მარტში. აი, ანუ ამაზე გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ როგორც უნივერსიტეტების მხრიდან არის საჭირო აქტიურობა და ცნობიერების ამაღლება და ზოგადად კურსების შექმნა, ამ კუთხითაც კერძო კომპანიებს შეუძლიათ ეს გააკეთონ და უფრო ვთქვათ მეტი მათთვის მომგებიანიც იქნება და ნუ ქვეყნისთვისაც კარგი. ეს ხო არ მიდიოთ, აი ჩვენ ვახსენეთ კანონთან მიმართებაში, ან თუ ჩაედო კანონმდებლობაში მოთხოვა თუ დაეკისრა კომპანიებს, საჯარო სექტორს, ვთქვათ იყოლი, ვთქვათ მენეჯერები, სპეციალისტები მიმართულებით, ხო რაღაცა გარკვეული კადრი, რაღაცა მიმართულებით რაღაც კადრი, იგივე იქით ხო არ მიდიოთ, ჩვენ რო ვთქვათ
ეს მათი გადამზადება სწავლა აუცილებლად სახელმწიფო თავზე არ აიღოს. აიღოს თქვა კერძო კომპანიებმა, აიღოს თქვა აკადემიები იქნება ეს თუ სკოლები, ცენტრები, სასწავლო ცენტრები და შემდეგ. იმიტომ რომ განვითარება მართლა უფრო კარგი იქნება და უფრო ბიზნესი, როგორც ბიზნესი დაინტერესო იგივე თქვა მათ ეს საგანმანათლებლო სფერო ამ მარტო კერძო სფერო. აბსოლუტურად სწორი მიდგომა იქნება გეთანხმებით. უფრო თვითონაც დაინტერესდებიან ამ რეგულაციის შემდეგ კერძო კომპანიები, მათთვის მომგებიანიც იქნება და გრძელვადიანი ეს ერთ კურსს არავინ არ გააკეთებს ერთხელ და ერთჯერადად, ხო ეს წლების განმავლობაში გაგრძელდება, რომ ავიღოთ საერთაშორისო პრაქტიკა. ძალიან ბევრი კერძო კომპანია თავის კურსებს თავაზობს, ხო, შემდეგ თავის პროდუქტებს ქმნიან და იმის ტრენინგ კურსებს. იგივე ჩვენ ეხა არ ვიცი ამაზე ამდენ შეიძლება ამ ეტაპზე საუბარი, იმიტომ ჯერ არ არის დამტკიცებული სტრატეგია, მაგრამ აი ეს კიბერუსაფრთხოების სტრატეგია, ეს ეროვნული, რაშიც ვთქვათ, დიდი ბრიტანეთის დაგვეხმარდა და იწერა, ნუ ჯერ არ არის დამტკიცებული, თუმცა იქაც არის რამდენადაც ვიცი საგანმანათლებლო კომპონენტები, ბოლო წლებშიც იყო, თუმცა აი ეს კომპონენტი, რო ვთქვათ, კონკრეტულად უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები, რაღაცა ტრენინგ ცენტრები, რამდენად არის ეს დეტალიზაცია და რამდენად ამ სახით შენ არ შევდება ბოლო ვარიანტში ეს და შემდეგ რამდენად ახსოვდება უკვე ეს სტრატეგია, რამდენად რეალიზდება, ეს მეორე საკითხია, მაგრამ კარგია რომ ამ დონეზეც რაღაცა ზედადონის დოკუმენტი, მე როგორც არსებობს ახსენეთ თქვა კანონმდებლობა, მე როგორ ქვემოთ კომპანიამ რაღაცა დიდი ჯაჭვი უნდა იყოს. ალბათ იმაზე ვთანხმდებით, რომ რაღაც ერთიანი ხედვა და კომპლექსური მიდგომაა საჭირო, თორემ თქვა რაღაც მე რაღაცას წავიკითხავ თქვენ მიმართულებას ჩაუდგებით კიდევაც მესამე ჯგუფი ან რაღაცა პროფესიონალი რაღაცას დაიწყებს, კი, კარგია, ცალკე აღებული, მაგრამ ეს არ არის ერთიანი რაღაცა სახელმწიფო მიდგომა და ხედვა და საბოლოო ჯამში წაგებულია როგორც ქვეყანა, ისე ვთქვათ ის აბიტურიენტი, ვისაც უნდა ამ ცოდნის მიღება და შეიძლება მართლა ან ონლაინ კურსი იყიდოს და იმაში გადაიხადოს თანხა და თანხა გავიდეს ქვეყნიდან, ან პლუს საზღვარგარეთ წავიდეს იქ მიიღოს ცოდნა და დიდი ალბათობით იქვე დარჩეს. და ამ კუთხით აი საქართველოში რო იყოს ეს ამის საშუალება, რო ვთქვათ, გადაწყვიტოს ახლა მე-11 კლასელმა თუ მე-12 რო ვთქვათ, მე მინდა ამ კუთხით განვითარება ცოდნის მიღება, რომ აქვე შეძლოს ვთქვათ შესაბამისი ცოდნის. თუმცა უმაღლესი სასწავლებლები მაინც ახლა კერძო სფეროა, ამ კერძო სექტორის უმაღლესი სასწავლებლების უმეტესობა ფაქტობრივად ეტყობა ისე აფასებენ ამ მიმართულებასაც, რომ ვთქვათ, ანუ მომგებიანი ბიზნეს თვალით უყურებენ და ნაკლებად არის ეტყობა სფერო მაინც ახლა ისე თვალზე მომგებიანი, იმიტომ რომ ჯერჯერობით საქართველოს ბაზარზე არ არის ესეთი მოთხოვნილება, ისე კანონს უბრუნდებით ჩვენ და ეს იქნებოდათ, ანუ თავი და თავი მაინც ასე ვთქვათ ნორმატიული აქტი და სამართლებრივი იურიდიული აქტები არის ამ მიმართულებით. ჩვენ ვახსენეთ, რომ ვთქვათ, ფინანსურად საკმაოდ კარგი ანაზღაურებადი ის არის პროფესია, ესე და აი მე ვთქვათ, სად შეიძლება დავიღოთ ამას, ვთქვათ, ამ ჩვენ ვახსენეთ სანსა ვახსენეთ, იქა ვახსენეთ რა. აი ესე кайყო, ვთქვათ, საქართველოში ჯერჯერობით ეს როგორც არ არის და აი ვთქვათ, მაინც ეხლა არის ესეთი უკვე მთავრდება ეს ეროვნული გამოცდები მთავრდება, ახლაზები უკვე ზოგი მოეწოება, ზოგი გადაჭება. პატარა ჩეოსავთ რომ თქვათ რა და როგორ დაიწყებ დაინტერესდა ახალგაზრდა აი მართულებით, ხო? თქვათ აი იგივე თქვათ აი პატარა რეზიუმირებაც ავით რომ გავაკეთოთ. კი ბატონო. ნუ რო შევაჯამოთ, ესე გამოდის რეალურად, რომ გვაქვს რაღაც დავარქოთ ესე ორი ძირითადი მიმართულება. ერთია უფასო ღია და საერთაშორისო წყაროები და მეორეა უკვე ქართული რეალობიდან გამომდინარე, თქვათ ეს ფასიანი იქნება თუ უნივერსიტეტის ჭრილში, ხო? უფასო გასაგებია პირდაპირ, ნუ არსებობს პლატფორმები EDX და Coursera და ასე შემდეგ, სადაც პირდაპირ ეს დიდი საერთაშორისო უნივერსიტეტების ტრენინგები დევს. ხშირ შემთხვევაში უფასოა, ხშირ შემთხვევაში თქვა სერტიფიკატს ასაღებად რაღაც $20-30 გადასახდელი და ნამდვილად მაღალი რეპუტაციის, მაგარი ძლიერი კურსები და აქ შესაძლებელი ამ ყველაფრის გავლა. ასევე ვთქვათ, ზოგადად ღია წყაროების რაღაცა რესურსების მოძებნით შეიძლება ქართული რაღაცა მასალებიც იდოს და ესეც საინტერესოა. ნუ ეს ასე ვთქვათ, დავფაროთ ერთი ნაწილი, უფასო რაც არის და ვთქვათ, ეს უფასო არნიშნავს უხარისხო რაღაცა დაბალი ღირებულების, ეს უბრალოდ არ იქნება ხო? ნამდვილად. და ამითიც შესაბამისი ცოდნის მიღება შეიძლება, თუმცა მეორე ნაწილი უკვე რო შევაჯამოთ არის ეს უნივერსიტეტი, სადაც ვთქვათ, კომპიუტერ მეცნიერებები ისწავლება და იქ არის არჩევით საგნად ვთქვათ მე-3-4 კურსზე კიბერუსაფრთხოება და ინფორმაციული საფრთხეობა, თქვათ, სხვადასხვა ესენია, კრიმინალი, ასე შემდეგ. ეს არის რომ უნივერსიტეტში შეუძლიათ მათ ჩააბარონ ეს მიმართულება, რა პრინციპში კომპიუტერ მეცნიერებები აირჩიონ და შემდეგ წავიდნენ და ისწავლონ, დავიწროვდნენ და პლუს ის რაღაცა ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც თავაზობენ კურსებს. ეს მესამე ნაწილად იმიტომ მოვიტოვე, თქვათ, ამ ფასიანი მასში შედარებით ძვირია, ზოგ შემთხვევაში წასვლასთან და ხარჯებთან არის დაკავშირებული, ან პლუს გამოცდა, თქვათ, აქ აბარდება ტრენინგიც ძვირია, მასალებიც, წიგნებიც, ძვირია მე ხა რაღაცას რო არ ეგონოს, რომ თქვა ძვირია რაღაც $200 კურსი გულისხმობ, აი სანსი რაც ვახსენე $5-6,000-ზე არის ხოლმე საუბარი, ზოგ შემთხვევაში თქვა რაღაც $1,000 ფარგლებში, პლუს ტრენინგი, ფრენა, ნუ ამ შემთხვევაში
აი საკაცე კი, ნამდვილად დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამიტომ თუნდაც ის რომ პირველი ამ ღია კურსებით და რაღაცა მასალებით ძალიან ბევრი სტატიით, ფორუმით, ვიდეოებით და პირდაპირ YouTube-ზე კონფერენციები ამით ის შესაძლებელი ცოდნის მიღება, შემდეგ თქვა პროფესიულ ნაწილში უნივერსიტეტი და შემდეგ როგორც მესამე სტეპი და ყველაზე ძვირი და თქვა ისეთი ნაკლებად ხელმისაწვდომი უკვე ეს ტრენინგ ცენტრები. ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა. მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა. ვფიქრობ, რომ რადიო მსმენელი ვინც გიყურებს და Facebook-ის საშუალებით დაინტერესებენ ამ მიმართულებით, ახალგაზრდები განსაკუთრებით, იმიტომ რომ ნამდვილად მომავალი სპეციალობა დაუჭირთ ერთი მომავალი სპეციალობაა. შემდეგ ასე ვთქვათ, მოთხოვნილება სულ უფრო და უფრო იზრდება და ყოველწლიურად გაიზრდება და შეიძლება ჩვენ ქვეყანაში რა თქმა უნდა, შეიძლება ასლის შემდეგაც უფრო კიდევ იყოს მოთხოვნილება, თუმცა სხვა კუთხით, სხვა იმათ და არ ვიცი, ვთქვათ, ტექნოლოგიების განვითარებას და ვიბული უშუალოდ ეს ბლოკჩეინი და ეს კრიპტოვალუტები და შესაბამისად ხელოვნური ინტელექტი ყველაფერი ამისკენ რომ მიდის და ელექტრონული არჩევნებისკენ თუ გადახდებისკენ ამისკენ მიდიოთ შეერთად უსაფრთხოებაც მოდის აქ და ამიტომაა კარგი რომ აქ თუ ამ პროფესიას აირჩევენ შეუძლიათ ნებისმიერ მიმართულებაში არა მარტო საქართველოს გლობალურად დასაქმებადი პოტენციურად ისინი გახდენას მოთხოვნილებები იზრდება შესაბამისად ანაზღაურებაც მაღალი იქნება ასე რომ დღეს იყო უკვე ასე ვთქვათ მეორე მომავლის პროფესიაზე გვქონდა ჩვენ საუბარი ბატონო გიორგი მახსენებს აწმყოს პროფესიაც არის წინაზე გვქონდა ჩვენ საუბარი ხელოვნური ინტელექტის ინჟინერიაზე დღეს უკვე კიბერუსაფრთხოება როგორც პროფესია გვქონდა საუბარი ჩვენ მომავალ გადაცემას აქვე დავაანონსებ და ვიტყვი რომ მომავალ გადაცემაში გავაგრძელებთ ამ განათლების სფეროს და გვეყოლება სტუმრები უკვე განათლების სფეროდან უმაღლესი სასწავლებლებიდან რომლებიც ისაუბრებენ თქვათ თუ როგორ მისმათთან სწავლას ტექნოლოგიების მიმართულებით იგივე კიბერუსაფრთხოების მიმართულებით მივით თქვათ იგი STEM განათლება და ასე შემდეგ და ბატონო გიორგი დიდი მადლობა მუდანებისათვის და მადლობა მოწვევისთვის წარმატების უსურვებ თქვენ გადაცემასაც და ორგანიზაციას. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. რადიო კომერსანტი და ინტერნეტის განვითარების ინიციატივა წარმოგიდგენთ ყოველკვირეულ საავტორო გადაცემას Cyber Talks.